ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ხანდაზმული ადამიანები, რომელთა ყოფა ცხოვრების გაუმჯობესებაც, რა თქმა უნდა, თითოეული ჩვენგანის განსაკუთრებული მოვალეობაა. ამ თვალსაზრისით, ბევრი რამ კეთდება სახელმწიფოში, ბევრი რამ სასიკეთო და მომავალშიც, რა თქმა უნდა, ეს ტენდენცია უნდა შენარჩუნდეს იმისთვის, რომ ღირსეული ყოფაცხოვრება იყოს უზრუნველყოფილი თითოეული ხანდაზმული პირისა. მოვინახულეთ ის პირობები, რა პირობებში ცხოვრობენ ეს ხანდაზმულები, გავეცანით მათ გამოწვევებს თუ რა არსებობს, მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი სიხარული შეგვთენ. სახელმწიფო ძალიან ბევრ რამ ესაკეთებს ხანდაზმულთა თავშესაფარებისთვის და ეს პროგრამა გაგრძელდება ისევ. ეს იყო არაჩვეულებრივი დღე, სადაც გამოიკეთა ჩვენი რაც ტკივილები გვაქვს და დაპირება ძალიან დიდი. უღრმეს მადლობას მოვახსენებ ჩვენთან მობრძანებისთვის და მოსმენისთვის. მან მოგვისმინა ჩვენ რაც ტკივა, რა გვინდა, რა გვჭირდება ამის შესახებ ყველაფერი და შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა, ყველაფერს გადაჭრით გამაკეთებს.